Politikuri gaertianeba, ახალი მემარჯვენეების სუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა მანან ნაჭყებიამ დღეს სუგდიდის ოფისში ბრიფინგი გამართა და განაცხადა, რომ სუგდიდელები 1 ოქტომბერს სწორ არჩევანს გააკეთებენ. Არის პრაქტიკულად მინდა აღნიშნო, რომ ყოველი მნიშვნელოვანი არჩევნების წინ ზუგდიდი არის მოვლენების ეპიცენტრში. Ყველა პოლიტიკური ძალა ცდილობს მოიპოვოს ზუგდიდელების ნდობა, ზუგდიდელების განწყობა შექმნას თავის სასარგებლოდ და ეს არც არის გასაკვირი. ზუგდიდი ასრულებს და მომავალშიც შეასრულებს განსაკუთრებულ როლს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. Შეხვედრაზე ნაჭყები ამ განაცხადებს, რომ ის კვლავ გააგრძელებს წინა საარჩევნო კამპანიას იმ ფორმით, როგორც ეს ქვეყანას ხელშეკრულ ვითარებაში სჭირდება.